Forbes-ის 30 წლამდელთა შაშანდელისის კიდევ ერთი გამარჯვებული უნდა გაგაცნოთ ლიზა ხაბაზაშვილი, Concierge Tbilisის მმართველი პარტნიორი. დღეს ფექტორი ბერლინის არტ დირექტორს გიორგი ურუშაძეს მასპინძლობს დილამშვიდობისა ლიზა და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა ნინი. მოგესალმებით საქმიანი დილის ეთერიდან. მე ლიზა ვარ Concierge Tbilisის მმართველი პარტნიორი და უკვე მესამე წელი Under-30-ის პროექტს ხელმძღვანელობ. შეგახსენებთ, რომ 2022 წლის Forbes-ის 30 წლამდელთა სია გახსნილად გამოვაცხადეთ და განაცხადის ონლაინ ფორმის შევსება შეგიძლიათ ვებგვერდზე Under-30G. ყველას, ვინც ხართ 30 წლამდე და თვლით, რომ ამ სიის წევრობას იმსახურებთ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი კი მედია და მარკეტინგის კატეგორიაში ავტორიტეტული ჟიურის დარგის სპეციალისტების მიერ შერჩეული გიორგი ურუშაძეა, რომელიც ფექტორ ბერლინის არტ დირექტორი და საქართველოში ადამიანების გასტრონომიული გემოვნების მიხედვით დამაკავშირებელი პირველი სოციალური ქსელის Tasteit-ის დამაარსებელია. დეითინგისა და ფუდის დაკავშირებით შექმნილმა კრეატიულმა იდეამ უკვე მოიპოვა დაინტერესებაც და Shark Tank საქართველოს გამარჯვებული სტარტაპიც გახდა. როგორ გაჩნდა საქართველოში ადამიანების გასტრონომიული გემოვნების მიხედვით დამაკავშირებელი პირველი სოციალური ქსელის შექმნის იდეა, როგორ მუშაობს Tasteit-ის პლატფორმა. სხვათა შორის გეგმები საკმაოდ ამბიციურია და Tasteit-ის ისეთ ქართულ სტარტაპად ჩამოყალიბებას ისახავთ მიზნად, რომელიც მსოფლიო ბაზარზე შეძლებს თავის დამკვიდრებას. ამ ყველაფრის შესახებ თავად გიორგი ურუშაძე მოგვიყვება და გიორგი, დილამშვიდობისა, მადლობა დილიდან, რომ ჩვენთან ერთად ხარ და ამ ორკვირიანი საქართველოში ყოფნის პერიოდში გამონახე დრო და BMG საქმიანი დილას ესტუმრე. უპირველესად მაინტერესებს, რას ნიშნავს Under-30 პროექტი შენთვის, როგორ შეცვალა შენი საქმიანი ცხოვრება, თუ შეცვალა საერთოდ და რატომ უნდა შეავსონ განაცხადი ახალმა წვეულებმა? მარტივ ამბავს მოვყვები, კარგად რომ გამოჩნდეს რამ ხელმძღვანელობის მატარებელია ეს ყველაფერი, მახსოვს ველოდებოდი პასუხებს. არ მოვიდა ეს პასუხი და ვიფიქრე, რომ წელს არა და რა თქმა უნდა, ოკეი იყო. თუმცა მახსოვს თანამშრომელთა ფაქტორი ბერლინში რაღაც ვცდილობდი და შემთხვევით შემოწეს spam folder-ი. და spam folder-ში ვნახე, რომ ვიყავი გამარჯვებული და გავუზიარებ თანამშრომელს და დაიწყო ყვირილი და მთლიანად რაღაც coworking სივრცე ფაქტორი ბერლინში ყველა მილოცავდა და აღნიშნავდა. ეს იმის დასტურია, რომ ევროპაში, ჩვენთანაც ხადია, თუმცა მასშტაბი ბევრად მეტი არის ევროპაში, ეს სტატუსი იყო Under-30 არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ვალიდაცია და პასუხი იმაზე, რომ შენი გადადგმული ნაბიჯები კარიერაში და იმ სფეროში, სადაც ხარ, არის რაღაც მნიშვნელოვანი, ცვლი რაღაცას და უბრალოდ ხვდები, რომ შენი რაღაც კარიერული გზა სწორი მიმართულებით ვითარდება. და რაღაცნაირად თამასას გიწევს, ხო, ეს Under-30 და სხვანაირ პასუხისგებლობას. ბუნებრივია, ეს გაძლევს ეს მეტი პასუხისგებლობაა და უბრალოდ ყოველდღიურ ქმედებებში ხვდები, რომ უფრო მეტი მოგეთხოვება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ცხადია. გიორგი, თქვენი კარიერა მრავალ მნიშვნელოვან ეტაპს და კომპანიას აერთიანებს, მათ შორის ჟურნალისტად მუშაობდით, თავად რედაქტორიც ყოფილხართ და სხვადასხვა კომპანიაში არტ დირექტორის პოზიცია გეჭირათ. აი, როდის დაიწყოთ ჟურნალისტობიდან მარკეტინგამდე თქვენი ურთიერთობა და თუ გაიხსენებთ რომელიმე ბიზნეს кейს, რომელმაც მნიშვნელოვანი გავლენა იქონია თქვენს კარიერულ გზაზე? სულ ამბობ ხოლმე, რომ ჟურნალისტიკა არის რაღაც ჩემი სიყვარულის პროფესია. დღემდე ყველაზე საინტერესო პროფესია, იმიტომ რომ იყო ჩემი პირველი თქვათ შეხება ამ პროფესიასთან და ფიქრობდი, რომ სულ აქ ვიქნებოდი. თუმცა რაღაც მომენტში მივხვდი, რომ ჟურნალისტიკა არის storytelling, ხო, ამბის მთხრობა. თუმცა ექცევი კონკრეტულ ჩარჩოებში. ეს ბუნებრივიც არის. რაღაც მომენტში მივხვდი, რომ აღარ მინდოდა ჩარჩოებში მოქცევა, მინდოდა უფრო მეტის კეთება, უფრო მეტი არჩი, უფრო მეტი მარკეტინგში და უფრო მეტი შეხება ტექნოლოგიებთან. ამ დროს აღმოვაჩინე art direction-ის მიმართულება და ვიპოვე მაიამი ეცქული, რომელიც სოფლიოში არის ნომერ პირველი. მოვიპოვე დაფინანსება, საქართველოს სრული დაფინანსება, წავედი ბერლინში სასწავლებლად, სწავლობდი მაიამი ეცქულში art direction-ს და პლუს Time-Base უნივერსიტეტში მარკეტინგს და სწორედ ამ მომენტიდან გადავერთე უკვე მარკეტინგის და კრეატივის მიმართულებით, დავიწყე მუშაობდი კრეატიულ სააგენტოებში და სწორედ აქ დაიწყო უკვე შეხება აი იმ ბიზნეს кейსთანაც, რომელმაც შეცვალა და რომელიც შეცვლის კიდევ უფრო ჩემს ცხოვრებას, იმიტომ რომ მახსოვს Burger King-ის კრეატიულ კამპანიაზე მუშაობდი, ჩემი პროფესია რო ქონოდა კრეატიული იდეები და ამ დროს დაიბადა, როცა ვიყო brainstorming-ი, Tasteit-ის იდეა და მივხვდი, რომ
შეიძლება ეს გამختარიყო რაღაც სოფლიო მასშტაბის ახალი აპლიკაცია, რომელიც ადამიანებს გაერთიანებდა კულინარიის გარშემო. ნაწილობრივ გაეცი ჩემს მომდევნო კითხვას პასუხს, როგორ დაიბადა ეს იდეა, თუმცა საინტერესოა, როგორ ქმნით მომხმარებლების განსაკუთრებულ გამოცდილებას, რასაც customer experience ვეძახთ, როგორი უკავშირი გაქვთ და რა პრობლემების წინაშე გახართ დღეს და რა გამოწვევები ამასთან დაკავშირებით? მახსოვს, როცა იდეა იბადებოდა, იმ დროს მეტროში უსმენდი ორ გოგონას, რომელიც ერთმანეთთან საუბრობდა, რომ მობეს და დეითინგ აპლიკაციები ვერ პოულობდნენ რაღაც ნამდვილ ურთიერთობებს, connections და მივხვდი, რომ უკვე იდეა მოსული იყო იმ დროს, რომ აი food იყო რაღაც სწორი კავშირი, რომ ადამიანებს ერთმანეთი გაეცნოთ და უბრალოდ წასულიყვნენ დეიტზე რომანტიკული ჩარჩოს გარეშე და აღმოეჩინათ ახალი გემოები. ძალიან საინტერესოა, რომ საერთოდ ყვება საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელია ორ ადამიანს შორის და ინტერესები და გემოები, ხო? ბუნებრივია, ხო, ის ქართული გამოთქმაც არ მარტო ქართული, რომ რაღაცა ყველაფერი გადის კურსზე. თუმცა ეს გამოვიყენეთ, თუმცა ისედაც ბუნებრივი მოცემულობას არ ხდება ხოლმე პირველი შეხვედრები, ხო, ეს შეიძლება ეს არის კაფე, ბარი ან რესტორანი და ამავდროულად მივხვდით, რომ გარდა იმისა, რომ ადამიანებს ვაკავშირებთ კულინარიული გემოვნების მიხედვით, გასტრონომიული გემოვნების მიხედვით, მივხვდით, რომ ვქმნით აპლიკაციას სოციალურ ქსელს, რომელიც რეალურად ადამიანებს მისცემს საშუალებას აღმოაჩინონ ახალი გემოები მათ გარშემო. გიორგი, აი როგორ შეაფასებდით ამ თქვენი სტარტაპის წარმატებას? მნიშვნელოვანია თქვენი აი ეს ამბიციური გეგმები, რომ სოფლიო ბაზარზეც უნდა დაიმკვიდროთ ადგილი და აქვე ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, რა გამოწვევების წინაშე იდექით, როდესაც სტარტაპს ქმნიდით და ვიცით, რომ საქართველოს პირველი ადგილი უჭირავს რეგიონში და უკვე ამერიკაში და ევროპაში საკმაოდ წინ წავედით ამ მიმართულებით. აი, რაღაც მოკლე შეჯამება რო გავაკეთოთ. კი ბატონო, სწორად აღნიშნე, იმიტომ რომ სტარტაპ სივრცე საქართველოში ვითარდება და ეს ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული სტარტაპ ფაუნდერის და თითოეული გუნდისთვის, იმიტომ რომ ეს გაძლევს სტიმულს, რომ საზღვრები გაარღვიო, თანო 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და იმის პრობლემა აღარ არის, რომ ვერ გააგებინო ადამიანებს სოფლიო მასშტაბით, რომ შენ ამაგარი იდეა მოგივიდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი ჩაწერ TikTok ვიდეოს და მიმართავ ინვესტორებს სოფლიო მასშტაბით ან LinkedIn-ზე მოთაგავ ყველას და შეგიძლია ყველას მიაწვდინო ხმა, ამის პრობლემა აღარ არსებობს. ჩვენ შემთხვევაშიც იდეაში ეს თავიდან ეს პრობლემა იყო, დიდი პრობლემა არ არის, უბრალოდ ქართული ბაზარი არ არის დიდი, ხო? ეს მოცემულობა ასეთი, თუმცა გარკვეულწილად ჩვენი ამბიცია თავიდანვე იყო, რომ შეგვექმნა ქართული სტარტაპი შექმნილიყო საქართველოში, მომხდარიყო, თქვათ, რაღაცა born აქ და გავსულიყავით. რომ თქვენი გეგმები აუცილებლად განხორციელდება, მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. დღეს ჩვენთან ერთად სტუმარი იყო გიორგი ურუშაძე, art დირექტორი და Berlin Factory-ის თანამშრომელი და ასევე Tasteit-ის დამფუძნებელი. ასეთია Forbes-ის 30 წლამდელთა კიდევ ერთი წარმატების და საქმიანი ისტორია. მადლობა TBC-ის და GAL-ს პარტნიორობისთვის. მნიშვნელოვანია, რომ თვალყური ადევნოთ ჩვენს ვიდეო ისტორიებს და ინტერვიუზე BMG-ზე. აუცილებლად შემოვერთდით ახალგაზრდა ინოვატორები და ანტრეპრენიორები, ასეულობით გამორჩეულ ახალგაზრდა ლიდერს. შეავსეთ განაცხადი სპეციალურად თქვენთვის შექმნილ Under30 ვებგვერდზე და გამოგყვებით სოციმედია პლატფორმებზე, სადაც მუდმივად გაგაცნოთ Forbes-ის 30 წლამდელთა სიის გამორჩეულ წევრებს. მადლობა ლიზა საინტერესო ჩართულობისათვის და 1+1-ის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გამარჯვებულის კიდევ ერთხელ გაცნობისთვის.